პრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობას არ ვაპირებ, შესაბამისად გუნდები არც პრაიმერში მონაწილეობას. აქედან გამომდინარე იქიდან, რომ მე ვთვლი, რომ უფრო მეტი საქმეა გასაკეთებელია, თუნდაც ეხლა ასეთი პრობლემა უამრავი გვაქვს და ქალაქში პრობლემებს რადალებს, არის ახალი გეგმები, გვაქვს ახალი ინიციატივები. ერთი წელია ადგილობრივ არჩევნებამდე და მინდა თლიანად შემი, ასე ვთქვათ, თავი მიუძღვნა და საქმიანობა მიუძღვნა ქალაქს, ნაკლებად ვიყო ჩართული პოლიტიკურ ცხოვრებაში და მეტად საქალაქო ცხოვრებაში. ჩვენ გვინდა პარტია დაამკვიდროს ეს სტილი, იქნება პრეზიდენტობის კანდიდატი, იქნება სხვა შორის მერე მერობის კანდიდატი. ყველა მნიშვნელოვან პოსტზე პარტიამ პრაიმერის წესით უნდა შეარჩიოს კანდიდატი, იმიტომ რომ პრაიმერი ნიშნავს მომხრეები თვითონ არჩევენ იმ ადამიანს, ვისაც უფრო მეტად გული დაუჭერენ მხარს.